რეგიონული განვითარების რეფორმის ახალ სტრატეგიასთან დაკავშირებით ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში საჯარო განხილვა მოეწყო. სტუდენტებისა და აკადემიური პერსონალის წინაშე სპეციალური მოხსენებით პარლამენტის თვითმართველობისა და რეგიონული განვითარების კომიტეტის წევრი გია ჟორჟორლიანი წარსდგა. ჟორჟორლიანის თქმით, აღნიშნული რეფორმა ხელს შეუწყობს რეგიონული თვითმართველობების გაძლიერებას. ახალი სტრატეგიის მიხედვით უკვდება გუბერნატორის ინსტიტუტი, სოფლებს კი იურიდიული სტატუსი ენიჭებათ. Ale მნიშვნელოვანი როლი შეიძლება შეასრულოს ქვეყნის შემდგომ განვითარებაში, აღორძინოს ის ტრადიციები, რომელიც ქუთაისს ჰქონდა და გახდეს ერთ-ერთი ცენტრი თანამედროვე დონის სწავლებისა და ცოდნის დაგროვებისა საქართველოში. ხელი შეუწყოს ამდენად ქუთაისის განვითარებას, როგორც ასევე ასეთი საგანმანათლებლო ცოდნის დამგროვებელი აკადემიური ცენტრისა. პირადად ჩემთვისაც ძალიან საინტერესო არის და უნივერსიტეტისაც ეს ინფორმაცია გაჩნდა და ხედავ დარბაზსაც საინტერესება საკმაოდ მაღალი. ძალიან გვეხარებს პარლამენტარები და პროფესიონალები დაინტერესებული, უბრალოდ ხდებიან დაინტერესებული ჩვენთან ასეთი საჯარო შეხვედრების ჩატარებით და იმედი გვაქვს რომ ეს ასე ვთქვათ უკვე ჩამოყალიბებული ტენდენცია მომავალშიდაც გაგრძელდება. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იმართება იქიდან გამომდინარე რომ მნიშვნელოვანია ძლიერი თვითმართველობა ყავდეს საქართველოს გამომდინარე რეგიონული პოლიტიკის შემუშავება ზედიწილად არის დამოკიდებული რეგიონის განვითარება და ეს ეკოსოციალურ-ეკონომიკური პროექტები და მიმართულებები რომელიც განხორციელდება რეგიონში.